COVID-19-ის პანდემიის პირობებში ჩვენ აფხაზეთის მთავრობის ინიციატივით ვახორციელებთ მხარდაჭერას ჩვენი დევნილი საზოგადოებისთვის, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი დევნილი საზოგადოების განსაკუთრებულად, ვინც ცხოვრობს მსხვილ კომპაქტურად დასახლებულ პუნქტებში, იმ მხარდაჭერას, რომელიც ითვალისწინებს ნებაყოფლობით იმუნიზაციას აი ამ პერიოდში, ასევე სწრაფ ტესტირებას. ამ ინიციატივის ფარგლებში ჩვენ ასევე ვეხმარებით ჩვენ დევნილ საზოგადოებას პირველადი საჭიროების წამლების პაკეტით. ეს პროექტი განხორციელდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, დაწყებულია სამეგრელო ზემო სვანეთში და ეხლა ამჟამად ზუგდიდის მუნიციპალიტეტში ხორციელდება მსხვილ დასახლებულ პუნქტებში, ჩვენ სადაც ცხოვრობენ ჩვენი დევნილები, ჩვენ მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მხარი დაუჭეროთ ჩვენ დევნილებს და შეუმსუბუქოთ ის მდგომარეობა, რომელშიც ისინი იმყოფებიან და ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მხარდაჭერა და ასევე ის ჩართულობა, რომელსაც უზრუნველყოფს ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და სახელმწიფო წყუნებურის სამსახური. ქვეყანაში შექმნილი რთული ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე, აფხაზეთის მთავრობაში შემუშავდა სრულიად ახალი მიზნობრივი პროგრამა, რომელიც არის გათვალისწინებული სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში მცხოვრები აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის მასიურად ტესტირებაში. COVID დადასტურებული ბენეფიციარების შემთხვევაში უზრუნველყოფილნი იქნებიან ეს პაციენტები შესაბამისი მედიკამენტებით და გარდა ამისა პარალელურად მიმდინარეობს იმ ბენეფიციარებში, რომლებიც გამოკვლეულნი იქნებიან და არ დაუდასტურდებათ ვირუსული ინფექცია, სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მოხდება მათი იმუნიზაცია ოთხკომპონენტიანი სეზონური გრიპის ვაქცინით. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარესთან და მთავრობის ჯანდაცვის მინისტრთან ერთად დევნილთა ჩასახლებებში ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ტესტირებები, ასევე სეზონური ვაქცინაცია, მიმდინარეობს მედიკამენტებით უზრუნველყოფა დევნილი მოსახლეობის. ეს პროექტი აუცილებელია COVID ინფიცირებულთა გამოვლენის მიზნით. ზუგდიდში კომპაქტურ ჩასახლებებში ხორციელდება დევნილი მოსახლეობის ვაქცინაცია სეზონურ გრიპზე და ასევე ხდება სწრაფი ტესტების ჩატარება ანტიგენზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მსგავსი აქციები ხშირად ტარდება აფხაზეთის მთავრობის მხრიდან, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ დევნილ მოსახლეობას და მე დარწმუნებული ვარ, მსგავსი აქციები შემდგომშიც მათი მხრიდან გაგრძელდება, რაც ჩვენ მუნიციპალიტეტისთვის ზოგადად დევნილი მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე პირადად დევნილების სახელით მინდა გადავუხადო დიდი მადლობა ჩვენს აფხაზეთის მთავრობას, ყველა იმ პერსონალს, ვინც შეწუხდა და ვინც მოვიდა დღეს აქ და ყველას ჩაუტარეს უანგაროდ ტესტირებები. ეს არის აი დრო ასეთ პანდემიის დროს დრო გამონახეს, მობრძანდნენ და დევნილებს უანგაროდ გაუკეთეს ტესტირებები. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. ეს ყველასთვის მისაღებიც არის და მისასალმებელი. დიდი მადლობა ყველას.